ახლა რესპირატორული ვირუსული ინფექციები ძალიან გახშირდა. სამწუხაროდ მეც გავხდი სამიზნე. მე ვიცი, რომ ბევრ თქვენგანს არ უყვარს მედიკამენტების და დანამატების მიღება და იცავს რაღაცა უფრო ბუნებრივს, რომ სახლში მარტივად გამოჯანმრთელდეს. მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ესე მოიკეცით. აიღეთ ჯინჯერი. ეს თუთიის ძალიან კარგი წყაროა. ჯინჯერი კარგად დახეხეთ და ერთი ჩაის კოვზი მოათავსეთ ერთ ჭიქაში. ამის შემდეგ მას დაამატეთ 3-5 ცალი პიტნის ფოთოლი. და შემდეგ დაამატეთ 100 გრადუსამდე ადუღებული წყალი. გაარჩევთ დაახლოებით 5-7 წუთი და მხოლოდ ამის შემდეგ დაამატეთ თაფლი და ლიმონი. ოღონდ გახსოვდეთ, რომ თაფლი და ლიმონი თავიდანვე არ უნდა დაამატოთ, იმიტომ რომ თუ თაფლს და ლიმონს თავიდანვე დაამატებთ, 100 გრადუსზე ადუღებული წყალი უბრალოდ მას გაანადგურებს და არაფერი არ დარჩებათ იქიდან. იქნება მხოლოდ ნახვიწყები და მომჟავო გემო, მეტი არაფერი. ასე რომ თაფლი და ლიმონი ყოველთვის დაამატეთ 5-7 წუთის შემდეგ, როცა აი წყლის ტემპერატურა ჩამოვა 50 გრადუსამდე. აი ეს არის, აქ არის არაჩვეულებრივი C ვიტამინი, არაჩვეულებრივი თუთია და კიდევ ბევრი სხვა ისეთი ნივთიერება, რაც მოგეხმარებათ, რომ ეს რესპირატორული ვირუსული ინფექციები შედარებით უფრო მარტივად დაამორცხოთ და უფრო მარტივად გამოჯანმრთელდეთ, ვიდრე ამის გარეშე მოხერხდებოდა. მიიღეთ რამდენიმე დღის განმავლობაში. მადლი დარჩევით თუ არ რჩევს, ასევე გავზიარებთ სხვებსაც.